აბა ახლა შენ გედავანიშვილო. მე ემას? დიახ, შენ. ვაჟა ფშაულა შემოქმედების სამყარო თემა არის პატრიოტიზმი. რა არის სამყარო თემა გედავანიშვილო? ძირითადი მთავარი, გამდიდრეთ ლექსიკა. ძირითადი მთავარი. მიდიცი მამა. ამ თემას ვაჟა მიუძა მთელი რიგი ლექსები. პოემა ბახტიონი. საქართველოს მდგომარეობა აწუხებს პოეტს. როგორი მდგომარეობა? დაკნინება, ერთად არეში. რომ მთელი კახეთი ქცეულა ჩიქილა მოხთილ ქალადა. უკუაგდეთ ოქმისა და ტელეგრაფის სტილი. და თუ ტელეგრაფის სტილი თანამედროვეობას გამოხატავს? თანამედროვეობას თუ უმეცრებას ყურცხალია. არ ვიცი. განაგზე გადევანიშვილი გაკვეთილი. ვაჟა შეიძლება მეთოდა ალეგორიას. მაგალითად ლექსში არწები. იგულისხმება ცარიზმის ოლქოს ბინავი საქართველო. ხოლო ყვაყურნებში კი მტრები. რომლებიც ყოველ მხედან ესეოდნენ ჩვენ. სამშობლოს და შეჯინდნენ მის ხელს. მე კი მგონია მას, რომ დაჭრილი არწივეს დაჭრილი არწივია და მეტი არაფერი. რას ნიშნავს მეტი არაფერი? მე მაინც მგონია მას, რომ ვაჟამ თვითონ ნახა ეს შემზარავი სურათი თეფში, დაჭრილი არწივი, რომელიც ყვაყურნებს ვეღარ უმკლავდებოდა. ვეღარ უმკლავდებოდა სიდიადე უხამსობას. ჩვენ კი ვამბობთ, რომ არწივში სამშობლო უნდა ვიგულისხმოთ, ყვაყურნებში მტრები, ლუხუმში საქართველო, ხმელიწიფლის ყლორტებში მომავალი, უმთვარო ღამეებში კი რეაქცია. კრუხში მას რომელმა წიწილა გაატანა ქორს? წყილი რას გამოხატავს მას ჭიანჭველას ცნობილი? არის საკითხები, რომლებზეც ხუმრობა არ შეიძლება. აი თქვენ ამბობთ, რომ არწივი არწივიაო და მეტი არაფერი. იმ დღიდან რაც ეს ლექსი დაიწერა, ყველა თვლიდა, რომ არწივი საქართველოა. თქვენ სხვაგვარად ფიქრობთ. კეთილი და პატიოსანი. მე მომწონს თქვენი სურვილი და მოუგიდებლად იაზროვნოთ. მაგრამ მოდით ამ საკითხს უფრო ღრმად ჩამოფიქრდეთ. თქვენ იცით, რომ საქართველო პატარა ქვეყანა, რომ მას ათასწლოვანი სისხლიანი ისტორია აქვს. იქნებ ამიტომ ქართველ კაცს ყოველთვის უფრო გამწარებით, უფრო მტკივნეულად უყვარდა თავისი ერი. და განასასაცილოა თუ ის თითქმის ყოველ პოეტურ სახეში სამშობლოს ხედავდა. თუ ხალხმა დაჭრილი არწივი, დაჭრილი ლუხუმი, თავის ჭრილობას, თავის სადგივარს, თავის ბედიღბალს დაუკავშირა. აბა მითხარი, სასაცილოა. დასხედით. ეს რა გვაკლდა და ამასაც მოესწარით. რა მოხდა ხალბატონო შურა? მოწერილობაა მილიციიდან. მანქანა გაუტაციათ თქვენს ბავშვებს. ეს დაუშვებელია. ყოჩახ, მამაცაშვილო. ყოჩახ! დიდი ხანი არაფერი ჩაგიდენია. რატომ მამაცაშვილი, ჩვენც ვიყავით. ცხვებით გახტევით არა? კლდეზე რომ გადაჩეხილიყო? იქაც გახვებოდი? დაკვეთილების შემდეგ მოხვალთ ჩემთან შენ და შენც.